ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ შამადელაში სოფელ აბასთუმანთან დამაკავშირებელი საცალფეხო ხიდის ნაცვლად სამანქანო ხიდი მოეწყო. ამავე სოფელში მეორე ხიდი მოეწყო მდინარე სკაიაზეც. ინფრასტრუქტურული პროექტების ტიკის სალიკვიდაციო ფონდიდან ხორციელდება განხორციელებულ სამუშაოებს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები გაეცნენ და მოსახლეობასაც შეხვდნენ. ცნობისათვის სოფელში მანამდე არსებული ხიდები სწორედ სტიქიური მოვლენების დროს წყალმოვარდნის შედეგად დაზიანდა. Gavetsan istikhis shedegebis alekvidatsio samushoebs matchorits movinakhulet ori khidi romelis sul ekhla khas ikna damtavrebuli ramodenime shtrikhia darchen kholod da dasrulebuli ikneba es proektebi anu eteti khidi amadgan samsopels ayetianebs etmanetan es aris abastumani shamadela da narazeni rats gatsilebit uadvilebs mosakhleobas gadaadgilebas da amtsirebs manzils